ჩვენ უვლით საფლავებს. არის ნუ მიტოვებულ საფლავებს უვლით, აი საერთოდ უანგაროთ, ნუ მეომრებს უვლით საერთოდ უანგაროთ. მეომრების საფლავებს. და ეს სამსახური არ არსებობდა, ხო, ვთქვათ, წლები არიან, ნუ იქ ალბათ იცით, ხო, სასაფლაოზე როგორც არის 20-25 წელი, ისე უვლიან და ჩვენ ოფიციალურად ეს სამსახური შევქმნით, ანუ ჩვენმა თაობამ, ერთმა ჯგუფმა მეგობრების, რომ უნდა არსებობდეს ეგეთი სამსახური. ძალიან ბევრია მოუვლელი, აი ძალიან, მე საერთოდ მუხად გვერდში არ ვიყავი ნამყოფი, ნუ იქ ქუჩებია საერთოდ და ნუ რამხელა ტერიტორიაა გავგიჟდი. ჩვენ თვითონ, ანუ ამ კუთხით რო ვისაუბროთ, აი ძალიან დაბალი ტარიფებით შევედით, რომ აი 5, 10, 15, 20 ლარი გვაქვს მაქსიმუმი მოვლის თანხა და რავი, ძალიან კმაყოფილია ხალხმა რო გაიგო, ჩვენ თან რეკლამა გავაკეთეთ მხოლოდ ბუკლეტის სახით და გვირეკავენ, რომ მადლობთ, აი ვერ მივდივართ, ვერ უვლით და რომ ესეთი სამსახური შეიქმნა და მადლობას გვიხდიან ამისთვის.